მრავალფეროვანი შემოთავაზებები სმაილისგან. საოჯახო ნივთებისა და საყოფაცხოვრებო ტექნიკის მოყვარულებს ტექნიკის მაღაზია დღეიდან 26 დეკემბრის ჩათვლით არნახულ ფასდაკლებებს თავაზობს. გრანდიოზული შემოთავაზებებით კომპანიის რუსთავის ფილიალი მომხმარებელს 3 დღის განმავლობაში 22 საათამდე უმასპინძლებს. პროდუქციის ფართო ასორტიმენტი და შეთავაზებების მრავალფეროვნება. რუსთავის სავაჭრო ქსელ სმაილში წინა საახალწლო განწყობა უკვე იგრძნობა. სპეციალური ფასები გასქურებზე, ტელევიზორებზე, მობილურებზე, მტვერსასრუტებზე, იტალიური ბრენდის ინდეზიტის სარესხ მანქანებსა და სხვა საყოფაცხოვრებო ნივთებზე ვრცელდება. 500 ლარამდე ღირებულების ნივთები კი მომხმარებელს საჩუქრად 20-50%-იანი ფასდაკლებით შეძენილ Samsung-ის პრემიუმ კლასის ტელევიზორის შეძენისას გადაეცემა. ჰქონდა ცალკე განსაკუთრებული აქცია რუსთავის მაღაზიისთვის, რომელიც წინა შაბათ-კვირას მიმდინარეობდა და მომხმარებლის სურვილიდან გამომდინარე ჩვენ რა თქმა უნდა როგორც ყოველთვის გავითვალისწინეთ მათი მოთხოვნები და აქცია გავაგრძელეთ კიდევ 3 დღით. გვაქვს LED ტელევიზორები, რომლის ფასებიც არის 299 ლარად, გვაქვს 530 ლარიანი LED ტელევიზორი. ასევე Samsung-ის ტელევიზორი 499 ლარად გვაქვს, რომელიც 648 ლარს შეადგენდა მისი საწყისი ფასი. აღსანიშნავია ინდეზიტის, რომელიც საუკეთესო ბრენდია, ერთ-ერთი საუკეთესო ბრენდია სარიცხ მანქანებში, მისი ფასი 499 ლარია, რომლის საწყისი ფასი 700 ლარამდე მერყეობდა, ანუ დაახლოებით 200 ლარს ზოგავს მომხმარებელი, რომელიც ტექნიკის სფეროში დავეთანხმებით, რომ საკმაოდ კარგი ფასდაკლებაა. ჩვენ გვაქვს საჩუქრების კამპანია ასევე, რომელიც საახალწლო კამპანიის ფარგლებში მიმდინარეობს. ეს გახლავთ თუ მომხმარებელი შეიძენს Samsung-ის ტელევიზორებს, მას საჩუქრად გადაეცემა 500 ლარამდე ღირებულების საჩუქრები. ეს შეიძლება იყოს სახლის კინოთეატრი, ეს შეიძლება იყოს სმარტფონები და ასე შემდეგ. ხოლო თუ მომხმარებელი შეიძენს ამავე ბრენდის, ანუ Samsung-ის მაცივარს ან სარეცხ მანქანას, ამ შემთხვევაში მას დამატებით საჩუქრები კიდევ გადაეცემა. ეს საჩუქრები შეიძლება იყოს გამოთბობელი, მტვერსასრუტი, ელექტროღუმელი და მრავალი სხვა. სმაილის ფილიალში საინტერესო შეთავაზებებია საოჯახო და საყოფაცხოვრებო ტექნიკის განახლების მსურველთათვისაც. მყიდველები სმაილში სასურველ პროდუქციას მათთვის ხელსაყრელი პირობებით შეძლებენ. მომხმარებელს ნივთის შეძენასთან ერთად განვადებით სარგებლობა სმაილის სპეციალური შეთავაზების თანახმად საახალწლო დღეებში დილის 10 საათიდან 22 საათამდე შეეძლება. განვადებით ძალიან კარგი პირობებია სმაილში, ყველაზე გრძელვადიანი საქართველოში 3 წლამდე, ანუ 36 თვიანი განვადება 3-0-ის პრინციპით. ანუ 0 განვადების პროცენტი, 0 წინასწარი შესატანი და 0 ასევე საკომისიო დამტკიცების, ესე ვთქვათ, განვადების გაცემის საკომისიო ეგრეთ წოდებული. მე მინდა მომხმარებლის ყურება გავამახვილო ამ ძალიან კარგ სმარტფონზე, რომლის ფასიც სულ რაღაც 129 ლარს შეადგენს და ძალიან ბევრი კარგი თვისება და მახასიათებელი გააჩნია. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ფასდაკლება წვრილ საყოფაცხოვრებო ტექნიკაზე, რომელსაც თქვენ ხედავთ ჩემს უკან. და ეს განსაკუთრებით საჭიროა და აუცილებელია საახალწლო სამზადისის პერიოდში. თანამედროვე ტექნოლოგიების მოყვარულთათვის ყველაზე ფართო არჩევანი საუკეთესო ფასად. მომსახურების მაღალი დონე და მსოფლიო ბრენდების ფართო არჩევანი. სავაჭრო ქსელი სმაილი მომხმარებელს წინა საახალწლო ფასდაკლებას 26 დეკემბრამდე შესთავაზობს.